შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების დამცველების მხრიდან რამდენიმე დღის წინ გავრცელდა განცხადება საქართველოს პრემიერ-მინისტრ მამუკა ბახტაძის მისამართით, სადაც ისინი მოითხოვდნენ შშმ პირთა პირებისთვის სამედიცინო სერვისების ხელშეწყობის გაზრდას. კონკრეტულად რას მოიცავდა ეს განცხადება, რა პუნქტებს აერთიანებდა, ამის შესახებ უფრო დეტალურად ვისაუბრებთ. მაიაშ შიშნიაშვილი ყავს კოალიციის გამგეობის თავმჯდომარე, მოგესალმებით ქალბატონო მაია, ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვითმეთ დრო და თქვით უკვე დავაანონსეთ რომ თქვენ უფლებადამცველებმა ღია წერილით მიმართეთ საქართველოს პრემიერ-მინისტრ მამუკა ბახტაძეს და მოდით ამ წერილის შესახებ რო ვისაუბროთ. აი მოკლე თეზისებად რომ გითხრათ, რა იყო მთავარი აქცენტები წელში გაკეთებული, რას ითხოვთ მთავრობისგან და ასე შემდეგ, ალბათ მნიშვნელოვანია მაყურებელს გავაცნოთ, ვისაც ეს ღია წერილი ნანახი არ აქვს. მოგესალმებით, ეს იყო ჩვენი კოალიცია მოძრაობა ცვლილებებისთვის ღია წერილი. ჩვენ გახლავართ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა და მშობელთა ორგანიზაციების კოალიცია. და როდესაც უფლებადამცველებზე ვსაუბრობთ, ჩვენ თავს განვიხილავთ ჩვენი შვილების უფლებების დამცველებად. ბევრ შემთხვევაში ჩვენ შვილებს უჭირთ თავისი უფლებების დაცვა და აქედან გამომდინარე ჩვენ გვიწევს ამ როლის შესრულება. ჩვენი კოალიცია, რომელიც აერთიანებს 15-მდე ორგანიზაციას, მათ შორის უმეტესობა მშობელთა ორგანიზაცია, მრავალი წლის განმავლობაში, შარშანდელიდან უკვე ოფიციალურად კოალიციის ფარგლებში, მაგრამ მანამდე ვცდილობთ ჩვენი შვილების უფლებების დაცვას კონკრეტულად თემში არსებობაზე. ანუ ჩვენი შვილები დაბადებიდანვე ეკუთვნოდნენ ამ საზოგადოებას და ბუნებრივია, ჩვენ ვიბრძვით, რომ ჩვენი შვილები დარჩნენ ამ საზოგადოების სრულუფლებიან წევრად. მაგრამ ქვეყანაში, სადაც უმეტესწილად, როდესაც ბავშვები იზრდებიან და ბუნებრივია ბავშვები უნდა გაიზარდონ, 18 წლის შემდგომ მხარდამჭერი სერვისები, თემში მხარდამჭერი სერვისები პრაქტიკულად არ არის. არის საცხოვრისის მომსახურებები, სახელმწიფოს აქვს საბედნიეროდ საცხოვრისის მომსახურებები, განსაკუთრებით ეს მნიშვნელოვანია მაშინ, როდესაც ოჯახი ვეღარ უზრუნველყოფს სათანადო მხარდაჭერით ინტელექტუალური და ფსიქიკური დარღვევის მქონე ადამიანს და ბევრ შემთხვევაში ეს ადამიანები ხვდებოდნენ ინსტიტუციებში, დიდი ზომის საცხოვრებლებში. თუმცა ძალიან ბევრი ქვეყნის მაგალითმა აჩვენა, კვლევებმა აჩვენეს, დიდი ზომის ინსტიტუცია არის პირიქით საზიანო ადამიანებისთვის, ზრუნვაზე ლაპარაკი ზედმეტია. აი ქალბატონო მაია, უფრო დეტალურად რომ აუხსნათ მაყურებელს, რას ნიშნავს დიდი ზომის საცხოვრებლები, აი რას გულისხმობთ, რა არის ამ დიდი ზომის საცხოვრებლებში ნაგულისხმები? კი ბატონო, ეს დიდი ზომის საცხოვრისები განსაზღვრულია უკვე და ითვლება მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის მაგალითზე და ითვლება, რომ ევროპაში დაახლოებით თვლიან, რომ 6 ადამიანის მეტი ზემოთ უკვე ითვლება, რომ დიდი ზომის საცხოვრებელია და იქ უკვე ინსტიტუციის მექანიზმები მოქმედებს. რეჟიმულ ცხოვრებაზე გადადის ადამიანი, ანუ არაბუნებრივ გარემოში, არა ოჯახურ გარემოში, არამედ რეჟიმი ირთვება იმისთვის, რომ წესრიგი და გარკვეული სისტემური. ანუ ეს შეიძლება იყოს ფსიქიატრიული საავადმყოფო, შეიძლება იყოს საიმე სარეაბილიტაციო პანსიონატი და ასე შემდეგ. ეს არის ინსტიტუცია, რომელიც ითვლება. ქალბატონო მაია, თქვენ მიმართვაში ჩვენ ვკითხულობთ. დავასრულებ თუ შეიძლება, იკვლევებით ძალიან მინდა, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ჩვენ საზოგადოებაში ხალხს გონია, რომ ეს არის ზრუნვის ერთადერთი ფორმა. სინამდვილეში აღმოჩნდა, რომ ზრუნვა კი არა, ზიანის მომტანია. პირველ რიგში იქ მოთავსების შემდეგ ადამიანს უარესდებათ ჯანმრთელობა. ფსიქიატრიული სიმპტომები მწვავდება. დამოუკიდებლობა იზღუდება, ანუ უფრო და უფრო ხდებიან დამოკიდებული სხვა ადამიანებზე, მზრუნველებზე, ეგრეთ წოდებულ მზრუნველებზე, ძიძებზე და ასე შემდეგ. ძიძა რატო უნდა ხავდეს 18 წლის მამაკაცალ ქალბატონს, ეგ კიდე საკითხავია, ხო? და გარდა ამისა, მნიშვნელოვნად იზღუდება თავისუფლება, ანუ ადამიანს, რაც ბუნებით დაჰყვა ღმერთმა და ამადლა, ხო? ჩვენ პრაქტიკულად ინსტიტუციები ხდება მოძალადეები თავის დაუნებურად, იმიტომ რომ ვერ ერთვება ადამიანის ყოველდღიურ ცხოვრებაში, ვერ მუშაობს, ვერ გადის, ვერ ესწრება
ნებისმიერ საზოგადოებრივ აქტივობას. ანუ საზოგადოების ცხოვრება მიდის ცალკე და ინსტიტუციაში მყოფი ადამიანის ცხოვრება არის ჩაკეტილ რაღაცა რამოდენიმე რუტინად შეიძლება ჩავთვალოთ. ალბათონო მაია, თქვენ მიმართვაში გიწერიათ კონკრეტული პუნქტები და ამას წავიკითხავ ჩვენ მაყურებელს და თქვენს რო განმარტოთ, რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია. აი მაგალითად 2019 წლის ბიუჯეტის იმ კომპონენტების თანხის გაზრდას, რომელიც ეხება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების დამოუკიდებელ ცხოვრებასა და ოჯახური ტიპის სახლებს და გარდა ამისა მულტისექტორული სექტორის შექმნას პაციენტების ინდივიდუალური მდგომარეობის შესაფასებლად და კიდევ ერთი ჭიშკრის დარაჯობის მექანიზმის შემუშავება. აი თითოეული მათგანი რომ გავუმარტოთ ჩვენ მაყურებელს, უფრო დეტალურად გავიგოთ რაშია პრობლემა, რაში გვაქვს რეალური გამოწვევა როგორც სახელმწიფოს. კი ბატონო, ჩვენ იმის გამო რომ ინსტიტუციური დამოკიდებულებებისადმი დამოკიდებულების პრაქტიკა, ცხოვრების პრაქტიკა შეგვეცვალა, ჩვენ მშობლებმა, ანუ მე ერთ-ერთი დამფუძნებელი გახლავართ, დავაფუძნეთ სერვისი, საოჯახო ტიპის სერვისი, სადაც ადამიანი ცხოვრობს ოჯახურ გარემოში და დაახლოებით 3-დან 5 ადამიანამდე მაქსიმუმ ერთ სივრცეში, ერთ ჩვეულებრივ ქალაქში, ჩვეულებრივ უბანში, ჩვეულებრივ სახლში. ანუ ტიპურ გარემოში ცხოვრობს 5-მდე ადამიანი, ისევე როგორც ნებისმიერი ოჯახი. თვითონ იმზადებს, თვითონ უვლის საკუთარ გარემოს, ცდილობს ისწავლოს, ცდილობს დასაქმდეს და სერვისი ამაში ეხმარება. ანუ იქ მაცხოვრებელი არის ეგრეთ წოდებული დამკვეთი, როდესაც ამბობს, რომ აი ეს მინდა და სერვისი ცდილობს, რომ შესაძლებელი მოერგოს მის სურვილებს, ინტერესებს და მიეხმაროს მასში, რაც მარტო დამოუკიდებლად რისი განხორციელებაც მას მარტო დამოუკიდებლად გაუჭირდებოდა. დიახ, აი მოდი ბატონო, მე ერთ კითხვას დაგისო, თავა ძალიან ბევრი ადამიანს გაუჩნდება მსგავსი ტიპის კითხვა, როდესაც ეხება მაგალითად ფსიქიატრიული პრობლემების მქონე ადამიანს, რამდენად შესაძლებელია რომ როდესაც ადამიანი შეიძლება არის აგრესიული, რამდენად შესაძლებელია რომ მსგავსი ტიპის სახლური ტიპის დაწესებულებაში ამ ადამიანების მკურნალობა და რეაბილიტაცია როგორ შეიძლება მოხდეს მათი მხარდაჭერა, თუ მაგალითად რაღაც კონკრეტული მათზე ზედამხედველობა არ მოხდა და ასე შემდეგ. თქვენ ამბობთ რომ ისინი თავისით უნდა ამზადებდნენ საკვებს და ასე შემდეგ, სურვილი ქონდეთ. აი რამდენად შესაძლებელია ამ მსგავსი ტიპის დაწესებულების სახლურ მდგომარეობაში გადატენა, რასაც ქვია ფსიქიკურად აშრული ადამიანები. კი ბატონო, ფსიქიკური დაავადებები არის მწვავე მდგომარეობები არსებობს და არსებობს ქრონიკული მდგომარეობები, როდესაც მეტნაკლებად სტაბილიზებულია მდგომარეობა და ეს აი სხვა ცნობილ ამბებს რო შევადგაროთ, მაგალითად ჰიპერტენზია, მაგალითად, ხო, არის ჰიპერტენზია, ანუ მაღალი წნევა, რომელსაც როგორ მოსახლეობაში ეძახიან, არის კონტროლირებული, როდესაც ქრონიკულ მდგომარეობაში მედიკამენტური თუ სხვა მკურნალობების ფონზე ის დასტაბილურებულია და ასეთ შემთხვევაში ადამიანი ბუნებრივია ოჯახურ გარემოში რჩება. მაგრამ მაშინ, როდესაც მწვავდება სხვადასხვა კრიზების დროს, მაგალითად, ხო, ბუნებრივია საჭიროება დგება ჰოსპიტალური მკურნალობის. ანუ თქვენ ამ მიმართვაში არ ამბობთ იმას, რომ ზოგადად მთლიანად გაუქმდეს დიდი ტიპის, ანუ ინსტიტუციები, როგორიც არის ფსიქიატრული, უბრალოდ მათი ეტაპობრივად გადაყვანა მოხდეს სახლური ტიპის ინდივიდუალურად. მათი შეფასების მიხედვით. კი ბატონო, ჩვენ არ ვამბობთ, რომ ფსიქიატრიული საავადმყოფოები უნდა გაქრეს. ფსიქიატრიული საავადმყოფოები მნიშვნელოვანია, აუცილებელია ფსიქიკური დაავადების მქონე ადამიანებისთვის. ანუ ფსიქიატრიული მკურნალობა ჰოსპიტალებს ვერაფერი ვერ, ანუ სათემო მკურნალობები არსებობს, შეიძლება თემში ასევე ამისი ალტერნატივებიც, მაგრამ საცხოვრებელი არ უნდა იყოს საავადმყოფო. ანუ მათი მუდმივი საცხოვრებელი არ უნდა იყოს ჰოსპიტალში. ბუნებრივია, თუ გამწოვდება მდგომარეობა, ეს ბუნებრივია, ისევე როგორც სახლში, იმიტომ რომ ბევრი ადამიანია ოჯახთან ერთად ცხოვრობს, ხო? ჩვენ ხო არ ვაცხოვრებთ ამ ადამიანებს ფსიქიატრიულებში. როდესაც მწვავდება მდგომარეობა, ბუნებრივია აქ ერთვება ექიმით, ის პაციენტი იღებს ან ამბულატორიაში მომსახურებას, ან ბევრ ზოგ შემთხვევაში ხდება ფსიქიატრიულ საავადმყოფოში მკურნალობა. ეს ბუნებრივია, ასეც უნდა იყოს. მაგრამ ცხოვრებით ადამიანმა უნდა იცხოვროს ჩვეულებრივ, ბუნებრივ გარემოში. სერვისი უზრუნველყოფს აი ამ გარემოში ამ ადამიანების ადაპტაციას, მუდმივ მხარდაჭერას.
ისევე როგორც სწორედ თუ გამწოვდა და თუ შე გამოუფიშავდა ნიშნები რომ მისი მდგომარეობა ნელ-ნელა უარესდება და რაღაცა კრიტიკულ ზღვარს უახლოვდება, ბუნებრივია სერვისი ამაშიც ეხმარება რომ დროულად იყოს ჩართული ფსიქიატრიული სამსახური, სამკურნალო, ეს იქნება საავადმყოფო, ამბულატორიული თუ სათემო მობილური გუნდი. ქალბატონო მაია, კიდევ ერთი საკითხი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ გადაცემაში არაერთხელ გვისაუბრია, ჯიჯი, ეს არის თავად შეზღუდული შეძლოების მქონე პირების მონაწილეობა ამ პროცესში. ხშირ შემთხვევაში საუბრობენ ამ პრობლემაზე, თუმცა უშუალოდ შეშმო პირები არ არიან პროცესებში ჩართული. მე სლოგანს გავიხსენებდი: არაფერი ჩვენ შესახებ, ჩვენ გარეშე. აი ამ პრინციპის დაცვა ამ გვარ საკითხებთან მუშაობის დროს თუ ხორციელდება კონკრეტულად, თუ ხდება მათი დამოკიდებულებების შეხედულებების გაზიარება იმ ინსტიტუციების მხრიდან, რომელთაც ეხებათ რეალურად ამ მსგავსი გამოწვევის წინაშე ადეკვატური რეაგირება. სწორედ ამას ემსახურება ჩვენი მიმართვაც, იმიტომ რომ შეზღუდული შესაძლებლობის ჩვენი ორგანიზაცია ერთიანებს როგორც შეზღუდულ შესაძლებლობებს თვითონ, ასევე მათ მშობლებს, მათთან გათანაბრებულ პირებს მშობლებს. და სწორედ ამიტომ ვითხოვთ, რომ დეინსტიტუციონალიზაციის პროცესი, ანუ საჭიროების გარეშე ფსიქიატრიულებში მოთავსებული პაციენტები არ უნდა ცხოვრობდნენ საავადმყოფოებში, ისინი უნდა ცხოვრობდნენ შესაბამის მხარდამჭერ სერვისებში. ანუ ასეთი რეალური ალტერნატივა არის საოჯახო ტიპის სახლი. დეინსტიტუციონალიზაციის პროცესი, ანუ ჩვენ ქვეყანაში უმეტესი შემთხვევაში ჩვენი საოჯახო ტიპის სახლი სულ ქვეყანაში არის 6. დანარჩენი დაახლოებით 1000-მდე ადამიანი, უფრო ზუსტად 800-მდე ადამიანი განთავსებულია ან სოციალური ნაწილით დაფინანსებულ პანსიონატებში, ან ეგრეთ წოდებულ ფსიქიატრიულებში, რომელიც სინამდვილეში ფსიქიატრიული კლინიკები აღარ არის და უკვე საცხოვრებელია. აქ ამაზე ელაპარაკი, რომ ამის დეინსტიტუციონალიზაცია, ანუ მკურნალობის გამიჯვნა უნდა დაიწყოს. ცხოვრება არის ცხოვრება და ეს არის სოციალური მომსახურება და ეს უნდა გაიმიჯნოს მკურნალობისგან. ანუ თვითონ სამკურნალო პროცესიც ფერხდება, როდესაც ქრონიკული პაციენტები არიან მწვავე, ანუ გამწვავების მდგომარეობაში პაციენტებთან. მათი მდგომარეობაც უერესდება. დიახ, ქალბატონო, ეს ყველაფერი თქვენ გაქვთ მდგომარეობა, როდესაც აღრევა ხდება მკურნალობის და ცხოვრების. ეს არის ორი განსხვავებული ზრუნვა. ჯანდაცვა არის ცალკე, სოციალური მომსახურება, ანუ საცხოვრისის მომსახურება უნდა იყოს ცალკე. და აი ამ პროცესებში, აი ეს პროცესები ქვეყანაში რომ კარგად განვითარდეს, ჩვენი ჩართულობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. დიახ, ეს ყველაფერი ჩვენ ქავატონ მაია გაქვთ აღწერილი წერილში, რომელიც გაუგზავნეთ საქართველოს პრემიერ-მინისტრ მამუკა ბახტაძეს. მოდით ახლა წერილის შესახებ ვისაუბრეთ. ამდენად გაქვთ იმედი, რომ პრემიერისგან იქნება გამოხმაურება, რამდენად როდესაც წერილს წერდით, რამდენად თქვენთ იმედი იმის, რომ მაგალითად პრემიერ-მინისტრი ამ ყველაფერს გულისხმობს, შეხედავს და თუ მაგალითად მაინც პესიმისტურად ხართ განწყობილი და იცით, რომ მაგალითად აფერი არ შეიძლება. მოდი ასე ვთქვა, ჩვენ ვართ საბრძოლველად მომზადებულები. უბრალოდ ჩვენ აღარ შეგვიძლია უკან დახევა, იმიტომ რომ ჩვენ როდესაც პილოტი დავიწყეთ, 28 ადამიანი გამოვიყვანეთ ინსტიტუციიდან და დღემდე ბედნიერად და კარგად ღირსეულად ცხოვრობენ ამ სერვისებში. დღეს საშიშროება დადგა, რომ ეს ადამიანები, ეს სერვისი დაფინანსების არასაკმარისი დაფინანსების გამო აქამდე ფონდის, ანუ დონორების ხარჯზე არსებობდა უმეტესწილად და ამ დონორის დაფინანსების შემცირების შემდგომ დადგა რისკი, თუ სახელმწიფო არ აიღებს უკვე გამართულ მოდელს, ეს სახლები შეიძლება დაიხუროს. ეს იმას ნიშნავს, რომ ადამიანები, რომლებაც ცხოვრება ნახეს, დახურული ინსტიტუციიდან გამოვიდნენ გარეთ, მუშაობა დაიწყეს, სწავლა დაიწყეს, თავისი სამეგობრო წრე შეიძინეს, თავისი ოჯახები აქვთ, იცით? თავისი გარემო. აქვე მინდა ქავატონო მაია კიდე აუცილებლად არ მინდა რომ გამომრჩეს. დიახ. ამ ხალხს უკან ვერ გაუშვებთ. ეს იქნება სიკვდილი ამ ადამიანებისთვის და ჩვენთვისაც რთულია, ჩვენი მშობლებისთვის, იმიტომ რომ ჯერ ჩვენი შვილები უმეტეს შემთხვევაში არიან ბავშვები, მაგრამ იმ ქვეყანაში, სადაც უმეტესწილად დასრული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებისთვის ინსტიტუციები არსებობს და ეს არის ნორმა, ჩვენ მშვიდად ვერ ვიქნებით. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩემი ნალულიავების შვილი
18 წლის რომ გახდება, მას უბრალოდ აიღებენ და უკრავენ თავს ინსტიტუციაში, მაშინ როდესაც მე მისი დაცვა აღარ შემეძლება. გასაგებია. ერთი კითხვა მინდა დაგისვა კიდე, წერილში კითხულობთ ესეთ რაღაცას, მოხდეს 2019 წლის ბიუჯეტის სოციალური რეაბილიტაციის და ბავშვთა ზრუნვის პროგრამის შეშუმო პირთა დამოკიდებული ოჯახის ტიპის საცხოვრებლის კომპონენტის დაფინანსების გაზრდა 16 ლარიდან 34 ლარამდე. აი მე მაინტერესებს ეს კონკრეტულად ეს თანხის და რასთან არის დაკავშირებული, ანუ რა შეიცვლება იმით რომ მაგალითად 16 ლარი შეიცვალოს 32 ლარი და რამდენად ეხა ბიუჯეტის გეგმარება ხდება, რომელიც 2019 წლის ბიუჯეტი იქნება, აი რამდენად მოესწრება ამ ბიუჯეტის ცვლილება მაგალითად 2019 წლის ბიუჯეტის განხილვამდე. ჩვენ ეხლა არ დავიწყეთ მუშაობა, ეხლა დავიწყეთ, ეხლა ასეთი ხმამაღალი განცხადების გაკეთება მოგვი პრაქტიკულად სასოწარკვეთის ნიშანია, იმიტომ რომ ჩვენ ამაზე ზრუნვა დავიწყეთ გაცილებით ადრე. თუმცა რადგან ჯანდაცვის სამინისტროდან შესაბამისი პასუხი არ იყო და პირიქით უფრო იყო პესიმისტური პასუხი, რომ სავარაუდოდ წელს ვარ გავზდით, ანუ ყოველ წელს ესეთი რაღაც არის. მივხვდით, რომ უკან დასახევი გზა არ აღარ აქვს. მოდელი რადგან გაიმართა, ანუ ეს 6 სახლი არსებობს როგორც მოდელი. ყველა ესე აკეთებს დონორი დებს თანხას მოდელის შექმნაში. მას შემდეგ რაც მოდელი შეიქმნება, აღიარებული იქნება სახელმწიფოს მიერ, დონორი ნელ-ნელა ამცირებს დაფინანსებას და სახელმწიფო იღებს თავის თავზე ამვალდებულებას. სწორედ ეს მომენტია ეხლა. ციფრები მოვიდა რეალობიდან. ეს არის ის თანხა, რაც საკმარისია სერვისის შენარჩუნებისთვის. ანუ ეს არ არის თეორიული, ჰიპოთეტურად გამოთვლილი თანხა. ეს არის რეალური თანხა. დღეს ამ თანხაზე არსებობს ეს 6, უფრო სწორედ არსებობდა 6, ერთი სახლი უკვე დავხურეთ. აი ამიტომ იყო, რომ ჩვენ უკვე მივმართეთ ბახტაძეს, იმიტომ რომ მხოლოდ სამინისტროს დონეზე აღარ გადაწყდება როგორც ხდებით და ეს უნდა გადაწყდეს მთავრობის დონეზე, მთავრობის მეთაურის დონეზე, პარლამენტის აქტიური მხარდაჭერით და ჩვენი აქტიურობით. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ჩვენ ვინ არა თუ არა ჩვენ ვიბრძოლოთ ჩვენი შვილებისთვის. ანუ ეს თანხა მოვიდა აქედან. თან კიდევ ერთი მინდა დავამატო, როდესაც მოვიკითხეთ გაზაფხულზე ინსტიტუციებში რა ჯდებოდა ადამიანების ეგრეთ წოდებული შენახვა, იმიტომ რომ სხვანაირად ჩვენ ამას ვერ დავარქმევთ, ეს არ არის მხარდაჭერა რეალური. აღმოჩნდა, რომ სოციალური პროგრამა, სოციალური ხაზით დაფინანსებული, აი სამი პანსიონის მაგალითს გეტყვით, მარტყოფი, დუშეთი და ძევრი, სადაც 200-მდე ადამიანია, ზუსტად არ მახსოვს ეხლა, მაგრამ დაახლოებით ამდენი ადამიანია განთავსებული. ერთი ადამიანის დღიური დაფინანსება არის 25-დან 29 ლარამდე. ანუ გაცილებით მეტი. ვიდრე შეიძლება ეს. ვიდრე 16 ლარი. სათემო აღიარებულ კარგი შედეგის მომთან. სერვისში, გესმით? ანუ სადაც კარგი ხარისხია, იქ გაცილებით დაბალი ანაზღაურება აქვს ამ მომსახურება სახელმწიფოს მხრიდან, ხოლო ინსტიტუციებში, სადაც დადასტურებულია, რომ ძალადობის ფაქტები არა და ადამიანური მომყრობა, ეს აქვს დადასტურებული სახალხო დამცველს უამრავ ანგარიშში, აქ სახელმწიფო ბიუჯეტიდან, ანუ ჩვენი თანხიდან იხდის გაცილებით მეტს. გასაგებია, ქავეთამაია, ძალიან ცოტა დრო გაქვს, უნდა დაგემშვიდობოთ. ჩვენ აუცილებლად თქვენ გაგზავნილ წერილს და იქიდან მიღებულ პასუხს აუცილებლად დავაკვირდებით და პირობას გაძლევთ. კიდევ ერთხელ, არაერთხელ დაინტერესდებით ამ თემით და კიდევ ერთხელ შეგაძლოთ, როდესაც პრემიერისგან იქნება გამოხმაურება, კიდევ ერთხელ ჩაქსავთ და ან არ იქნება ამ საკითხზე გამოხმაურება, აუცილებლად კიდევ ერთხელ გავაშუქებთ ამ თემას. ჩვენ მაყურებელს შევხსენებ, რომ ჩვენ სტუმარი იყო მაია შიშნიაშვილი, კოალიციის თავმჯდომარე. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა და წარმატებებს გისურვებთ.